მომეწონა თქვენი ახალი მაღაზია. ძალიან დიდი მადლობა. ადვილად მოგვაგენით. ძალიან ადვილად მოგვაგენით. ახალი გზით ამოვედი და მე რა ესე უკიდა შემოუხვე უპრობლემოდ აბსოლუტურად მოვედი. შეხოთაშორის ამ მაღაზიის დიზაინზეც იტალიელმა დიზაინერებმა იმუშავეს და საკმაოდ დიდი ხანი მემზადებოდით იმისთვის, რომ ფრანკო ფონტანას მეშვიდე მაღაზია გაგვეხსნა. მე მიყვარს ფრანკო ფონტანა და რამდენი წელი აქვს თქვენი მომხმარებელი ვარ და ხო, ეს მაღაზია თითქოს უფრო განსხვავდება დიზაინითაც და ისეთი რომ შემოდიხარ თავი გგონია, არ ვიცი, პრინცესა. ძალიან დიდი მადლობა. რამე კონკრეტული უნდა გადავიღოთ დღეს, რამე კონკრეტულს გამატანთ? თუ ავარჩიო. ავარჩიოთ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია შევარჩიოთ რაიმე ესეთი მინიმალისტური, რაღაც სიმბოლური სამკაულები. ვალენტინობა მოდის და განსაკუთრებით საინტერესო იქნება სავარაუდოდ. ეგ ძალიან კარგი, რომ გამახსენეთ. მამაკაცის სამკაული გა? რა თქმა უნდა, შეგვიძლია შეგერჩევინოთ. ვალენტინობასთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან კარგი აქციები. წარმოდგენილ ვიტრინებს შეუძლია მოვიდეს მომხმარებელს და არჩიოს საყვარელი ადამიანისთვის ეს იტალიური ოქროს სამკაულები. იცი რა, სხვათა შორის მეც დავამატებდი. მე რო გავიგე ეს ამბავი ძალიან კარგი, მაგრამ გქონია რომ მაინც მამაკაცების პრეროგატივაა რომ არჩიონ სათუქრად სამკაული ქალბატონებს. არა, არჩიოს ქალბატონმა და მამაკაცმა შეიძლება. დათო, ვგიჟდები ჩვენს გადაცემაზე. იმიტომ რომ ინფლუენსერის საშუალები ძალიან მაგარი და ძალიან ბევრი ადგილი აღმოვაჩინეთ. დღესაც რაღაც ძალიან მაგარ სივრცეში მოვედით. კი, სილამაზე და სიგემრიელი არის აქ. იდეალურ გარემოს თუ ეძებთ, რესტორანი იდილია, რომელიც სასტუმრო პლატფორმა დიზაინის ბაზაზე არის. აქვე დადეინდან გადმოუხვეთ ლერმონტოვზე და აღმოვაჩინეთ ეს აი მართლა, არ ვიცი, არაჩვეულებრივი ადგილი. ქართული რესტორანია. ოღონდ გათანამედროვებული ქართული ძალიან ლამაზი ვიზუალურად და გემრიელი კერძებით. მაგრამ ანამ ეს ადგილი მხოლოდ საკვებისთვის არ არჩია. ფოტოები უნდა, რა თქმა უნდა, ინსტაგრამისთვის. მთავარი არის ის, რომ მე ვიცი, რომ გზა კაცის გულისკენ დევს კუჭზე. აჰა. ეს ამას რო ეტყვი. აი და მე ხარ. რომ პერმანენტულ დიეტაზე მყოფ კაცს. ორ კვირაში ხო იცი რა დღეც მოდის? ძიმე პერიოდია. რანაირ მესეჯებს აგზავნი ხო ადამიანებთან, რა ის ძიმე. მამაკაცების ძიმე პერიოდია, მithumetes ჩემთვის იანვარში არის შენი დაბადების დღე, მეორე დღეს არის ჩემი ქალიშვილის დაბადების დღე, მერე მოდის ვალენტინობა, მერე მოდის 3 მარტი, 8 მარტი, მოკლედ აპრილამდე დასვენება არ მიწერია. ნუ ეგ არ ვიცი, მაგრამ სავალენტინოდ სად უნდა გავატარო? კი, კი, სუპერ სივრცეა. იდეა გამიშთა, რომ ჩემი დაბადების დღე აქ ხომ არ გავაკეთო. მართლა სუპერ სილამაზია და სიგემრიელობები ხდება. დადამ. აი ამას ვეძახი დათო, მე ნამდვილ იდილიას. აი ესე ერთადრო არ წერო ფოტოებს მიიღებ და არ წუწუნებ. კი არის, რომ მე ხარ რაღაც პროექტს ვიწყებდა. საერთოდ აღარ მეთილება მისი ფოტოებისთვის. აგარ. დავაანონსე დიდი პროექტი, ანა. ჩემი გადაცემით ნუსარგებლობ შენი პროექტისთვის. მე ძალიან გემრიელი ხვინო მივირთვი და მზად ვარ, რომ უკვე გადავინაცვლოთ სასტუმროს ნომერში. დადა. იქ მოგეწონება ძალიან გარემო. ხო და გითხრა რაღაც, აი ეს კედლები, რომელსაც ახლა აქ ხედავთ, არის მე-19 საუკუნის კედელი, რომელიც რესტავრირდა, იმიტომ რომ ცოტა შელახული იყო და დღეს აი პირვანდელი იერით არის წარმოდგენილი. აბა რა, მე-19 საუკუნეში რვაგებდნენ, ჯერ მაშინ ფიქრობდნენ, რომ აქ ინფლუენსერები მოვლენ და ფოტოებს გადაიღებენ. შენ დაგია თუ მე დავლიე? მე ვსაუბრობ და შენ თუ რა? მე გადასაარო ხასიათს. Thank you.
მომიგდა მართლა. ძალიან მაგარი აქტილი აღმოაჩინე. შემოდი. რასი ლამაზია. იკეთება კარები. კიდევ ვაქცას ნამერი? და თუ ეხა შენაკრეზი ხარ, ესე უნდა აკეთებდე. ულაშებს. რადო? უკან სალვადორთან ყავს აკეთე ულაშებს. ყველა ნომერში არის სხვადასხვა მოხატულობა და სხვადასხვა სელებრიტია კედელზე, სხვადასხვა წარწერებით და ეგ ძალიან მომწონს. კი, არ დამეზარება მილიონჯერ თქვა, რომ სასწაული ნამუშევარია ინტერიერზე. და როგორც თათო იტყვის ხოლმე, ჩემი საყვარელი რუბრიკის დრო ცუდა დგა SMS-ების წაკითხვა. SMS-ების კერა და კომენტარების. კატერინე, ეკატერინე გწერს. მოგეხსენებათ დაბადების დღე მქონდა? მაგას გწერს? არა და შესაძლოა უკეთე კომენტარს. აი, უარებელი კომენტარი მივიღე, აი, ძალიან დადებითი მილოცვებით და ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ და მოკეთ აი იმ კომენტარებიდან ერთ-ერთი არის. აი, რატომ არის ეს გოგო ასეთი კარგიო? დიდესი მადლობა. მერწყულიაო სახელის ნიშნით. გილოცავ ბედნიერება და წარმატებები ულევად. შემდეგი კომენტარი არის ირინა გურულისგან. აუ, ანას გამოცხარი შოთი რა მაგარი იქნებოდაო. ანაზე შეიძლება ითქვას ყველაფერი კარგად გამოსდისო. დათოს ვიცი არ ეწყინებავ. ირინა, უდიდესი მადლობა. რთული ყოფილა შოთების გამოცხარი, ეს ნუ მიასაც სპეციფიკა. მადლობა. რთული სპეციფიკა შოთების გამოცხოს. ფეხებიდან ვიწყებ ხოლმე ფოტოების თვალიერებას. ძალიან ლამაზი ფეხები გაქვს. შენ გწერს თუ მენე და მე რა უაზრო გადაცემა არადაირი კონტენტი. აი ფოტოზე ვინცა იმის ფოტოსესია რატო უნდა მაინტერესებდეს? რას წარმოადგენს საერთოდ? ძალიან უაზრო გადაცემებია რა. გონიერა ესეც დროს აი ძალიან მარტივი გამოსავალი არსებობს რა. ანუ მე რაც არ მაინტერესებს იმას უბრალოდ არ ვუყურებ და ვავი. ნინო ნინაშვილი გილოცავ ძალიან მაგარო და ლამაზო გოგო. ულევი ბედნიერება და სიყვარული თქვენ. ულევი ფოტოსესიები კი ჩვენ. ხოდა, ბარემ დავიწყოთ ახლა ულევი ფოტოების გადაღება, რა ცოტა მოაკლდეს ამ ულევ რაოდენობა. მადლობა ნინო, მადლობა. რა წამოიღე? გაჩვენაო. მანახე? აი. რა სულამაზია. ეს არ მოგეწანა, რაც მეკეთა, თეთრი ოქროები. ლამაზია. და ეს ხალათი თუ უნდა გადაგიღო? ძე აი ამაზე მაქვს ერთი იდეა. გრძელია რა. ხედავ ფიქრე ზურგზე გადავაგდებ თქო. ახლა თუ მაშინ გადავღებდი გუფმა დაგვტოვოს. შენ გამიკეთე და გადამიღე. კამერა დადგით და მე ავაწყობ ანას ფოტოსესიისთვის. მე უნდა ამაწყო? ანა ამერ დაგკიდებ რა. ნუ აბურდე ხო. შენ გაასწორე.